მომშვიდობით, მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ ვინც გვისმენს და ჩვენთან ერთად არის, დღეს პარასკევია, ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მადლობა რომ გვისმენთ და არჩევანი ჩვენს ტალღაზე შეაჩერეთ. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს. 10 წელი გავიდა დიახ ყველაზე რეიტინგული პროექტ ნიჭიერის, რიგით პირველი ნიჭიერი ქალბატონი, რომელმაც 10 წლის წინ სრულიად ერია ატირა სიმღერით ერიო ბიჭებო. ქალბატონი გულნას გოლეთიანი გვესტუმრა. დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს ჩვენთან მოგზანებისთვის. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის თაკო, მოგესალმებით. მშვიდობა და სიყვარული, ბედნიერი ფეხი მინდა კიდევ ერთხელ შემოვიტანო შენ სტუდიაში. მთელ საქართველოს მივესალმები. მიყვარხართ ყველანი, სიყვარულია მთავარი და ყველაფერი უფლისწყალობით კარგად. დიდი მადლობა, ძალიან მიხარია რომ 10 წლის შემდეგ ისევ და ისევ ამ სტუდიაში შევხვდით ერთმანეთს, იმიტომ მე როგორც მახსოვს, თქვენ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი, როცა ამ ყველაზე რეიტინგულ პროექტში როგორც კი აღნიშნე იღებდით მონაწილეობას და აი კლავად შევხვდით ერთმანეთს პირველ რიგში. დიდი მადლობა მომბზანებისთვის, კიდევ ერთხელ ჯანმრთელობას გისურვებთ და მადლობა კეთილი თბილი სურვილებისთვის და როგორ ხართ ახლა მითხარით? ძალიან კარგად, ცოტა ვღელავ, ნერვიულობ, დიდი ხანია არ ყოფილვარ სტუმრად გადაცემაში და მიხარია, უფალს მადლობა ამისთვის. მე როგორც ვიცი, თქვენ ცხოვრობთ ცაგერში, ხომასია? მოდით დავიწყოთ, გადავინაცვლოთ ისევ 10 წლის უკან, სანამ მიიღებდით პროექტ ნიჭიერში მონაწილეობას, რა მიგიყვანათ ამ პროექტში და რა მოგიტანათ აი ამ წარმატება? ეს პროექტი ძალიან საინტერესო პროექტი იყო. აღმოაჩინა აი ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ამ პროექტმა. და ერთ-ერთი თქვენ ბრძანებით, იმიტომ როგორც აღნიშნეთ, თქვენ რიგით პირველ აი ამ პროექტში მიიღეთ მონაწილეობა და ალბათ უფრო რთული იყო კიდეც, ხო? ანუ შემდეგ რომ თვალყურს ადევნებ, ასე თუ ისე იცი უკვე რა ხდება და რამდენად უნდა იყო მომზადებული და თქვენ შემთხვევაში როგორ იყო და თავად მიიღეთ თუ არა გადაწყვეტილება ის რომ წასულიყავით ამ პროექტში? არა, ეს იყო ჩემი მეგობრების, ჩემი მეუღლის, ჩემი შვილების დაჟინებული თხოვნით. მოხდა ისე, რომ კასტინგზე ჩამოვიდნენ ცაგერში და აი ძალი ჩემმა მეგობრებმა ძალი ჩემი ყვანეს რეგისტრაცია ჩემს მაგივრად გაიარეს და უფალს მადლობა. ეს იყო ჩემი ახალი სიცოცხლის დასაწყისი. არ ვიცი, ძალიან ნათელი კვალიდატო ამ პროექტმა, უამრავი კონცერტი, უამრავი სითბო, ხალხის სიყვარული და რა ვიცი, აი მადლობა ამ პროექტს. თან მე როგორც ვიცი, ემიგრანტების მხრიდან ძალიან ბევრი თბილი გზავნილი იყო თქვენი მისამართით და გავიხსენოთ აი ეს პერიოდი. თაკო, ეს იყო საოცარი პერიოდი ჩემს ცხოვრებაში. გადავდგი პირველი ნაბიჯი მუსიკალურ სამყაროში, რომ ვთქვათ. ამის მერე უფრო გავაქტიურდი, უამრავი კონცერტი იყო საქველმოქმედო, სადაც მივიღე მონაწილეობა. იმის გარდა კიდე იყო დიდი გალა კონცერტები, სადაც მონაწილეობას ვღებულობდი და ეს იყო რაღაცა ყოველი ახალი კონცერტი, ახალი სიცოცხლის და ახალი ეტაპის დასაწყისი იყო. და ძალიან ბედნიერი ვიყავი ამით და ვარ კიდევაც დღესაც ბედნიერი. ეხლა ამჟამად მე ცაგერში ვარ, კულტურის სახლში მუშაობ. ცაგერის თბილისში გადმოსვლის სურვილი არ ქონდა თუ იქ და გავდივარი რომ ოჯახი და სამი შვილი მე როგორც ვიცი. რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი შვილები ამ პროექტის მერე წამოვიდნენ, აქ დაამთავრეს კერძო სკოლა, ჩემი მე იქ დავრჩი ფესვები, სადაც არიან, სადაც მეძახდა ჩემი. ანუ არ შეგიძლიათ რომ მეუღლე და ბავშვები აქ არიან თბილისში. როგორ არ შემიძლია, კი შემიძლია. მეტი წილი ვატარებ ცაგერში, იქავარ, იმიტომ რომ ჩემ ხალხში ვიყავ. და რა საქმიანობთ? აი ვასწავლი ერთ-ერთ სკოლაში მუსიკას, 22 კილომეტრია რაიონის ცენტრიდან და კვირაში ორი დღე დავდივარ ამ სოფელში, სადაც ალბათ სანამდე ვიქნები ცაგერის რაიონში არ მივატოვებ ამ სკოლას, როგორც შევძლებ. მუშაობ კულტურის სახლში, სამხატვრო ხელმძღვანელი ვარ. ჩვენთან ხელოვნება ძალიან მაღალ დონეზე დგას, ამას ამაყად და თამამად ვიტყვი. უამრავი ანსამბლები არის, როგორც ხალხური, ასევე კლასიკური, რა ყავს აკადემიური გუნდი, კამერული გუნდი, რომელსაც ხელმძღვანელობს რუსუდან ყურაშვილი, საოცარი პიროვნება, დიდი მუსიკოსი, ბატონი გურამ ყურაშვილის და არის აფხაზეთის კაპელის ხელმძღვანელი იყო და გვეყუპა ბატონი გურამი. და ნუ არ ვიცი, სიცოცხლე ჩქეებს ჩემს რაიონში და მე ამაყი ვარ ამით და ბედნიერი ვარ, რომ ერთი
დიდი ნაწილი ვარ ჩემი ლეჩხუმის და სწორედ აი ამ საქმიანობის გამო მე როგორც მივხვდი არ გაქვთ სურვილი, ანუ გაქვთ სურვილი იმისა რომ ვიყოთ ისევ და ისევ წაგეთ. მიუხედავად იმისა რომ მეუღლე და შვილები აქეთ არიან, რომ თავად აღნიშნე. რა თქმა უნდა, მაგრამ კონცერტები სადაც იქნება, ეს საქველმოქმედო იქნება თუ იქნება რიგით კონცერტი, სადაც მიმიწვევენ, ვცდილობ რომ უარი არ სადარქვა და დიდი სიამოვნებით ვიღებ ყველგან მონაწილეობას. აგრეთვე ჩართული ვარ საქართველოს ქალთა საბჭო, არის ესეთი პირველი ქალთა ორგანიზაცია არის. ჩარ რომელსაც ზეკალაშაინძე ხელმძღვანელობს, მთელი საქართველოს მასშტაბით აი ენერგიული და ესეთი ქალები ყავშეკრებილი და არა მარტო საქართველოში, საზღვარგარეთაც და ამ საბჭოს თავმჯდომარე ვარ ლეჩხუმში, სადაც ძალიან დიდი მისია დამეკისრა. უამრავ გაჭირვებულს ვეხმარებით, ეტლით იქნება, შეშუმპირები არის, თუ მოხუცები არის, ბავშვები, რომლებიც ყვებას საჭიროებენ, ესენი მაწვდიან საკვებს და ვცდილობ, რომ რაც შეიძლება, აი, ვისაც ძალიან უჭირს, მივიტანო ეს ყველაფერი და რაღაც წვლილი შევიტანო მე. რაც გადაცემა დაიწყო საქველმოქმედო კონცერტებზე ვსაუბრობთ, ქველმოქმედებაზე ვსაუბრობთ, საოცარი ქალბატონი ზანდები და მე დღეს ვიცი რომ დავაპრემიერებთ ახალ სიმღერას, რომელზეც ვიდეო რგოლით გადაიღეთ თქვენ და პლუს გვექნება ცოცხალი შესრულება. და მოდით ახლა ჩვენ წარმოვადგინოთ რიგით პირველი სიმღერა. ეს გახლავთ ვედრება ჯანსუ კახიძის, ხო? ეს სიმღერა თუ სხვა სიმღერა? არა, პრემიერა რომ არის, ეს არის საიდუმლოდ ცოცხალი შესრულება. დიახ. ჯერ ცოცხალი შესრულება. ნუგზარ თუშიშვილის სიმღერა არის, კომპოზიტორი ნუგზარ თუშიშვილი არის ვედრება. აა, ვედრება, გასაგებია, კი ბატონო. და მოდით ახლა ვისაუბროთ თქვენს ახალ სიმღერაზე. ახალ სიმღერაზე და მეთან მაინტერესებს ეს სიმღერა პირადად თქვენთვის დაიწერა, ხო მასია? და ეს არის თუ არა რიგით პირველი სიმღერა, ანუ აუდიო სტუდიურ ვერსიას გულისხმობ, რომელიც აი იმ პროექტის შემდეგ თუნდაც შეიქმნა, შეიფუთა და გვესტუმრა ჩვენ. არა, ჩემო ძვირფასო, ეს არ არის პირველი სიმღერა. პირველი სიმღერა ჩაწერილი მაქვს კომპოზიტორი ისევ ნუკრი კარკაძე, ამ სიმღერის კომპოზიტორიც ბატონი ნუკრი კარკაძე არის. საოცარი ადამიანი, უნიჭიერესი კომპოზიტორი. ეს სიმღერა დაიწერა სვანი პოეტია, კი, ჩემთვის დაიწერა სვანი პოეტი არის ამრიდონ ამერიკაში არის, ხო ეს ამერიკაში არის შვილი. შვილი მისი შვილი არის ქალბატონი ნინო ხალდეშელი, ხალდეში არის სოფელი და ფსევდონიმი არის, საოცარი ადამიანი და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აი მამის განულილი ცხოვრება რაც აქ არ დაკარგოს და გააცოცხლოს. და ეს ადამიანი იყო რაღაც საოცარი პატრიოტი, უმაგრესი ადამიანი, სამშობლოს მოყვარული, ოჯახის მოყვარული და მისმა შვილმა გააგრძელა ეს გზა. დამიკავშირდა ბატონი ნუკრი კარკაძე და მითხრა რომ შევთავაზე ქალბატონო გულნაზი თქვენი თავი, რომ ეს სიმღერა შეგესრულებიათ და თქვენ და ჩაგეწერათ ეს სიმღერა ჩვენთან. ნუ არ ვიცი, საოცრად გამიხარდა, ახთოვანებით შეხვდათ ქალბატონი ნინო, ჩვენ დავმეგობრდით და ძალიან ოჯახური ახლო ურთიერთობა გვაქვს როგორც ნუკრისთან, ესე ქალბატონ ნინოსთან და საერთოდ უფალს მადლობა, რომ ეს სადაც მივდივარ ყველგან მეგობრული ურთიერთობა რჩება, კომპოზიტორები იქნება მომღერლები, სტუდიები და მადლობა ამისთვის, ეს ერთადერთ საჩუქარი ალბათ უფლისგან. Ну, ეს სიმღერა ჩაიწერა პანდემიის დროს, ნაწილ-ნაწილ გელათი, ბაგრატი, აფხაზეთისკენ მიმავალი ლიანდაგები, ბილიკები და რაღაც საოცარი მუშაობის პროცესი მქონდა. და მადლობელი ვარ, არანჟირება გააკეთა ერეკლე დიდია, უნიჭიერესი კომპოზიტორი არის. ერეკლეც ზაზალუნთაძის სტუდიაში ჩაიწერა და თემო ხითარიშვილი არის ვიდეოკლიპის ავტორი, გადამღები. და მე მგონი რომ ძალიან ლამაზი და კარგი კლიპი გამოვიდა და ბედნიერი ვარ ამით რომ კიდევ ერთი შვილი შემეცინა, მე ესე დავარქვიე. ასევე ნუკრიმ დამიწერა კიდევ ერთი სიმღერა, რომელიც სტუდიურად ჩავწერეთ და ფიქრობთ რომ ეხლა კლიპიც გადავიღოთ. ანუ მეორე სიმღერაზე. მეორე სიმღერაც ჩაწერილი არის და დამუშავებული ეს სიმღერა, ჩაწერილია სტუდიურადაც და ფიქრობთ კლიპის გადაღებას. იგეგმება სხვადასხვა მომღერლებთან დუეტების ჩაწერა, აფხაზეთის თემაზე არის. ნუ გვინდა რომ პატრიოტული და ძალიან ისეთი რაღაც, რა თქმა უნდა. დიახ. და რა ვიცი,
მივანდოთ მაყურებელს, აი როგორ მოიწონება ჩვენს თავისთავად ექსკლუზივი სახე და პრემიერდება ეს ახალი სიმღერა საიდუმლოთა გამიხსენ კარი. კი ბატონო, რომელსაც ჩვენი მსმენელი მოისმენს და დღევანდელი დღიდან მათ შეუძლიათ უკვე მოითხოვონ კიდეც ეს სიმღერა და ისე ამოვნონ და მე მინდა გითხრათ მადლობა ჩვენთან მომბრძანებისთვის, სანამ სიმღერას გავაჟღერებდე და კიდევ რაიმე ხომ არ გამოგვჭა აი საომავლო გეგმებთან დაკავშირებით, ანუ იქნება დუეტები, როგორც მივხვდი, იქნება ისო პატრიოტული სიმღერები. კი, დაგეგმილი მქონდა თაკო. ალბათ ბევრი კონცერტიც იყო ხომ დაგეგმილი. ლაპარაკება იყო ჩვენ ემიგრანტებთან, უნდა ჩავსულიყავი კონცერტები უნდა გავიმართა. სად იყო დაგეგმილი? იტალია, საბერძნეთი, ისრაელი. იყო ადამიანი, რომელიც დაინტერესებული იყო ჩემი გასვლით, მაგრამ იმედია, რომ ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერი იქნება უფლისწყალობით კარგად და ერთ ლამაზ დღეს ალბათ ვაჩუქებ ჩვენ ემიგრანტებსაც დიდი სიამოვნებით, აი ყველაფრის გარეშე ჩავალ და ლამაზ საღამოს მოვაწყობ საქონოქმედო კონცერტები, როგორც მე მივხვდი. და ფაქტობრივად მთელი გადაცემის განმავლობაში ქომოქმედებაზე. კი, დაკო. და ბედნიერი ვარ მე ამით. და ალბათ სწორედ ამიტომაც გხვდებათ მსგავსი ადამიანები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ ღმერთის მადლიერი ხართ, რომ ყოველთვის გზადაგზა გხვდებიან ის ადამიანები, ვინც თქვენ გვერდში გიდგათ და გეხმარებათ ის, რომ ეს ყველაფერი განახორციელოთ და ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი ქოლმოქმედი პირველ რიგში შულები მაძლიერებენ და მეუღლე, რომელიც საოცრად მიყვარს. შვილი გაგიბედნიერდათ მე როგორც ვიცი და მოგილოცავთ. მადლობა თაკო, გაიხარ. მოგილოცავთ და მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვოთ. იმედი მაქვს ბევრი ახალი საინტერესო პატრიოტული პროექტი ჩაიწერება, რომლითაც გვესტუმრებით ჩვენ და მე ძალიან მიხარია, რომ აი 10 წლის თავზე ისევ და ისევ არ დაიდარდო სტუდიაში შევხვდით ერთმანეთს. მადლობა თაკო. ფეხბედნიერი იყოს კიდევ ჩემი ფეხი მომავალ წელსაც, ამ წელსაც და აი ისმოდეს სულ მუსიკის, სიმღერის, სიყვარულის ხმა საქართველოში ამ სტუდიაში. ძალიან მიყვარხართ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენს. მე არ გითხოთ როგორ იყო 2020 წელი, იმიტომ რომ საკმაოდ რთული იყო, არა მარტო საქართველოსთვის, ალბათ მთელი მსოფლიოსთვის და ყველას და თითოეულ თქვენთაგან თქვენს ჯანმრთელობა მინდა პირველ რიგში გისურვოთ, მაგრამ აი როგორ ვემზადებით ახალი წლისთვის, ორიოდე სიტყვით ამ თემაზეც და აქვე რომ სრულიად საქართველოს და ემიგრანტებს მე ყოველთვის ვკითხობ ხოლმე მათ დიდი სიყვარულით, რომ მიულოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი. ვიცი რომ ძალიან უჭირთ. ვიცი რომ სულიერად უჭირთ ძალიან, რომ არიან საქართველოსდან წასული ოჯახებს მოშორებული და ძალიან დიდი მისია აკისრიათ მათ. ვიცი ახლა რომ ჩაკეტილები არიან. მინდა რომ ფეხბედნიერი იყოს 2021 წელი მათთვის. საქართველოსში დაბრუნება მინდა რომ უსურვო ყველა დედას, ყველა ქალს და მინდა რომ ბედნიერები იყვნენ, დატკბენ ოჯახით, შვილებით, ჩვენი საქართველოს ნათელი მომავლით. და მთელ საქართველოს მინდა მშვიდობა და სიყვარული უსურვო. დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა თქვენც ასევე და იმედი მაქვს 2021 წელს თქვენს გულშემატკივრებს გაახარებთ როგორც ახალი პროექტებით, ასევე გასვლითი კონცერტებით, როგორც აღნიშნეთ, ბევრი კონცერტი იყო საზღვარგარეთ, თუმცა აი ამ კოვიდიდან გამომდინარე გადაიდო და იმედი მაქვს ხელოვან ადამიანებს მიეცემათ საშუალება იმისა, რომ თავისი რეპერტუარით, თავის შემოქმედებით ჩაეხუტონ იმ ემიგრანტებს, თუნდაც პირველ რიგში, რომლებსაც ენატრებათ საქართველო და ენატრებათ თავიანთი ოჯახები და საყვარელი ადამიანები. მადლობა შენ თაკო, ძალიან კარგი. მადლობა, მადლობა. მიხარია, რომ 10 წლის შემდეგ შევხვდით ერთმანეთს ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად, რომელიც დასასრულს მიუახლოვდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ პროექტ ნიჭიერის, რიგით პირველი ნიჭიერი ქალბატონი, რომელმაც თავისი სიმღერით, პატრიოტული სიმღერით ჰერიო ბიჭობო ატირა მთელი საქართველო და მას შემდეგ უყვარს ყველას. დღეს ჩვენ მოვისმენთ მის ახალ სიმღერას, რომელიც ექსკლუზივის სახით გაჟღერდება ჩვენს ეთერში და სწორედ ეს სიმღერა დაასრულებს დღევანდელ ჩვენს გადაცემას. ჩვენი ურთიერთობა საღამოს 10 საათამდე გაგრძელდება, ასე რომ დარჩით არ დაიდარდოსთან ერთად. მშვიდობიან საღამოს გისურვებთ.